მოგესალმებით მეგობრებო, როგორც ხედავთ დღეს ვართ CS:GO სკინზე, სადაც დეპოზიტი გვაქვს $1000 და ვნახოთ დღეს რა გამოგივა. დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ აუცილებლად. პრომო კოდი საიტზე არის ZERONO, აი აქ უნდა ჩაწეროთ პლუსი რო არის ZERONO და ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერიცხებათ 10%, მისწვლათ იქნებით 50 ცენტს ისე გაჩუქებთ და ასევე გათამაშება გვაქვს, სადაც სამი სკინი არის დარჩენილი გათამაშებაში და $3 დეპოზიტის შემთხვევაში აი ესეთი სამი სკინის გათამაშებაში მიიღებთ მონაწილეობას 240, 370, 395 დოლარის ოდენობის. ანუ დეპოზიტს რო დაადეპოზიტებთ, რენდომად შეიძლება მოიგოთ ესეთი სამი სკინი. ერთი დანა ორი ხელთათვანი, თან ცეცხლები უკიდია, მალე გათამაშდება. წარმატებას გისურვებთ, თუ ყუთი ამოვარა და დეპოზიტოს, ანუ მოიგეთ და წარმატებები ყველას. კარგი. ხო, ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა არ გვავიწყდება, რა თქმა უნდა. ეხლა მე შევარდები და ეს ხო გაკეთებული გვაქვს, მოდი აბა ერთიც გავაკეთოთ, ხო. ვნახოთ რა გამოგვივა დღეს. მოდი სამი ცალი გავხსნათ, აი ესე და სწრაფი. $4. $80, აა. $24 აჰა. $19. ბიჭო, ნიჩივო რა. შეხედე, შეხედე. აგდებს რაღაცეებს. კაი. გასაგებია ეს кейსი, ერთი მინდა აი ეს გავხსნა, აბა იქნებ გაისროლოს. Headshot. რა ღირს ეს? $6, კაია. ძალიან კაია. ეხა აბა რა გავხსნათ შემდეგი? მოდი აი ეს new case-ი გავხსნათ. ეს იაფი ეღირება, რა თქმა უნდა. 9%, $17. შემდეგი გავხსნათ, მოდი ლუნარი, ოღონდ ორი ცალი. რამე დაგვიგდოს ამ ლუნარმა იქნებ ცხოვრებაში ერთხელ. არა, ისევ ეს ორი პ 2000 უნდა დააღდოს, რა თქმა უნდა. დედავატირი. აბა ეს ორი. ეს რა დეგილია, ხო? რა ღირს? $100. Divine ერთი. აი შემეში Divine შენ არ მინდა ეს რაღაცა. ბოლო დროს ვერ ახოძე ეს Divine case. ეს ფამასი რა ღირს? Bad Trip-ი. $71. კარგი. იგივე ფულია, რაც გვქონდა. კი არა და რამდენადაც გავხსნით, იგივე დააგდო ზუსტად. ცოტა მეძინება, იმიტომ დილის 6 საათია ეხა ამ ვიდეოს რო ვიღებ, მაგრამ არა უშავს. რადიოაქტიური кейსი გავხსნათ ერთი. რაც არაფერი. რაღაცა ჩემი кейსის გახსნა თუ მოგვხლავს თორე რაღაცა არ მოწონს, იმიტომ რომ $300 ოპ, ხელთათვანები. რა ღირს ეს პოლიგონები? კაი ხარისხი იყოს იმედია მაინც. $206. Field test-ი თუ 206 ღირს, უფრო ძვირი ეღირებოდა. Minimal wear $400, ხო, რამე minimal wear მაინც დაგეგდო. კარგი, მოდი ეხლა ჩვენ M4-ის кейსები გავხსნათ. კალაშა აღარ გვიგდებს მაინც არაფერს და გავხსნათ M4. M4 გვაქვს ჩვენ აი აქ. M4, ესე, ესე და ესე წავიდა. კარგი ხარ. იდეალური. ის ძვირიანი кейსი იქნებ გაუვარდეს ერთხელ და რომელიმე. იმენა ჩავპროფიტდებით ეგრევე. ერთხელ ერთი ან ორჯერ მახსოვს რომ გაუვარდა. ადრე. მაგრამ ამ ბოლო დროს აღარ უნდა. რატომღაც, რატომ არ ვიცი, რამე დაუშავე. გაგვითავდა? $19 გვაქვს, აი ორი გავხსნათ, ჰა. ერთი? ესეც გავყივებ. წავით აბა აპგრეიდში ახლა. რამდენი დოლარის დავყარეთ ჯერ მოდი შევამოწმოთ. 978, ანუ რაც მქონდა იგივე თანხაში ვართ ოდნავ ნაკლებში. აბა აქ რას ვიზავთ ეგეც ვნახოთ ბანე. 3 დოლარი. გავყიდოთ და 10 დოლარიანი რამე ქეისი გავხსნათ ერთი ცალი და მერე წავიდეთ უპგრადეში. იმენა 10 დოლარი პირველი თვალში რაც მე მომხდება, იმას გავხსნი 10, 10, აჰა, ეს G2 as case-ია ეს. ეს რა არის? 1 დოლარიც არის ამის დედა. კაი. 118 დოლარი, 2x, პირველი მარჯვნივ გავუშვათ უბრალოდ. ცოტა მარცხნივ გადმოვიდა, ხო? როგორ არა მაქვს აქ ეს ჩატრიალება რა. აბა ესე და აი ესე, ესე და აი ესე რო ვქნა. ნახე რა, ეხლა დავაგდო მარჯვნივ, ხო გავგიჟდები. ეხლა ყველანაირად მარცხნივ უნდა დააგდოს. იზავს ესე? ჩავრისკოთ? ვინც არ რისკავს, ის შამპანიურს არ სვავს. ეხლა ამას რო დავჭერ, სწრაფად თუ დატრიალდა მოვიგეთ. არა, მარჯვნივ დაავიდო. ნახე რამდენით გადავიდა, ეხლა გავგიჟდები. თავიდანვე კი მივხვდი რომ მარჯვნივ წაიყევდა, მაგრამ ესე თუ გამაწვალებდა რას გავიგებდი. წავაგეთ ბიჭო. არ დამიგდო არაფერი, ამის დედა ვატინე. შენი დედა ვატინე. კაროჩე, რაღაცა არ ვარ ყველა აზი აქ რა, რაღაცა უნდა შევცვალო. უფრო უნდა მოვიხოდო რამენაირად. არა, წინა ვიდეოში კი მოვიგეთ რაღაცა, მაგრამ ამის წინა არა, იმის წინა ორ ვიდეოთი უკან, არა. ნუ რავი რა. არა უშავს. ამ ვიდეოს დალაიქება არ დაიკვირდეთ, არხის გამოწერა. პრომოკოდი არის ZERONO, აი აქ რო ჩაწერთ ZERONO-ს დაგერიცხებათ 10% და 50 ცენტს ისე გაჩუქებთ, ვინც პირველად იქნებით საიტზე და ასევე გათამაშება გვაქვს აი ესეთი სამი სკინის, სადაც შეგიძლიათ დეპოზიტზე მოიგოთ ამ სკინიდან რომელიმე. წარმატებებს გისურვებთ, მე დღეს დაგემშვიდობებით და მომავალ ვიდეომდე. კარგად იყავით, პკ.